მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ძალიან დიდ მადლობას მოგიხდით, რომ ესეთ ამინდში გამოხატეთ სოლიდარობა და გამოცხადით აქ კოლეგებსაც და არაკოლეგებსაც, თეთრხალათიანებსაც და არათეთრხალათიანებსაც. დღეს გვინდა, რომ მე და ჩემმა ძმამ პატარა განაცხადება გავაკეთოთ, იმიტომ რომ ვიცით, რომ დღეს ჩვენ ციხეს შეემატა რამოდენიმე პოლიტპატიმარი, მათ შორის მამა ჩვენი გიორგი ჩახუნაშვილი, პედიატრი, პროფესორი და აკადემიკოსი. ამიტომ ჩემი ძმა ეხლა პატარა მოკლე განცხადებას გააკეთებს. კი, პირველ რიგში მეც მადლობას გადავხდი ყველას, ვინც დღეს მოვიდა ჩვენთან, ასევე ჩვენს კოლეგებს მოუწოდებ მეტი აქტივობისკენ და ჩვენ ვაპირებთ, რომ გარკვეული ტიპის აქტივობები დავგეგმოთ, სადაც ვეცდებით, რომ ჩავთოთ ჩვენი კოლეგები და იმედია, ამას ექნება ძალიან დიდი გამოხმაურება. კიდევ ერთხელ მოუწოდებ მათ, რომ აიმაღლონ ხმა ამ უსამართლობის წინააღმდეგ. ექიმებს აქვთ განსაკუთრებული ძალა, რომ შექმნან, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი აზრი და თქვენს ყოველ სიტყვას, ყოველ ქმედებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. გვადევნეთ თვალი, აუცილებლად დავგეგმავთ შემდგომ ეტაპებს, რაზეც თქვენი ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. დიდი მადლობა.